მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ კოუჩინგის სკოლა გვაქვს, ასევე სულ აი პირველი აკადი დასრულდა სულ ახლახანს, ხო? ინფობიზნესის კურსები. ანუ როგორ შევძლოთ ჩვენი ცოდნის გაპიარება, გაზიარება და მონეტიზირება ინტერნეტის მეშვეობით. მოგეხსენებათ ეს მე ვისწავლე ზუსტად იგივენაირად და კარგად გამომდის და თუ კი კარგად გამომდის შემიძლია რომ ეს ცოდნა გავზიაროს სხვებსაც. მეორეც დიდი იმედი მაქვს რომ გამოიყენებამ ცოდნას და წარმატებული ცნობილი და მაღალ ანაზღაურებადი ფსიქოლოგი და კოუჩი ინტერნეტ სივრცეში გიხილავთ მალე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებები ყველას და მომავალში ვისაც რა გეგმები გაქვთ იმედია შეგისრულდება და განხორციელებთ და დიახ. აი განხორციელდეს 2019 წელი ყოფილიყო თქვენთვის წარმატების სურვილების ასრულების წელი. აბა რა. მადლობა. ინგა გახაძე. ო ისეთი დიდი რაკარნია. ინგული შენც ასევე დაოდებით ინტერნეტ სივრცეში. უამრავი სპიკერი არის, არ ვიცი, ხა მე ძირთად რუსულ ინტერნეტ სივრცეს შევისწავლი და იქიდან ვიღებ ინფორმაციას, იმიტომ რომ რუსული ძალიან კარგად ვიცი. ინგლისურ სივრცეში და ნუ პრინციპში გერმანული, იტალიური, ბერძნული იქნება, ხო? ძალიან ბევრი სპიკერებია და ბევრი სასარგებლო ინფორმაცია ამ სპიკერების მეშვეობით ეწოდება ხალხს. ჩვენს ქართულ ინტერნეტ სივრცეში სულ რამდენიმე ადამიანია დიდზე ჩამოსათვალი და აი ეს ახალი ადამიანები, ახალი ცოდნი, ყველა თავისი კუთხით და თავისი პროფესიით, მინდა რომ გამოხვიდეთ და დაიპყროთ ინტერნეტ სივრცე. კი ბატონო, ვიპყრობთ. მადლობა. შორენა არ გყავს აქ, ხო, ქეთი? თეონა უაშვილი, წარმომადგენელი ყავს ვინმე თეონასი? არა. ნინო გონგლაძე, წარმომადგენელი არ ყავს, არა. ქეთევან მაჭავარიანი, თქვენ ხართ წარმომადგენელი? მოგზანდით. გადაეცით ქეთის საზეიმო ვითარებაში. გადაცემ, როცა ჩამოგზანდება და მე უფრო გადაცეს ძმა. ყოველ დალაპარაკებას ინგა გამხსნა. ეს იყო ჩემთვის აღმოჩენა, დიდი აღმოჩენა. პიროვნება ისეთი. ვერ გადაუხე, სულ იმის გასაზრდა ვერ და ერთმა სიკეთე მოგცეს. ის სხვა მარჯობა დიდი. ძალიან ბევრი გაყოფილა და ბევრი ბევრი გაგზავნა და გავხსნა გზა. გავხსნა გზა. ყველას გიჟი მან წარმატებს. ის სხვა გავარჯილე და დიდი ერთობა ახალწელს მიმოცა წინას. კენტას ეს ანიმატორი ყველას წარმატებები ყველას მომგვარს დიდი დიდი მადლობა ნატი გოჟაძე მეორე სერტიფიკატი შენც ასევე ველოდებით ინტერნეტში გაიხადე წარმატება და წინსვლა მანანა გოგოჭური მანანაჩკა შენც გელოდებით ინტერნეტ სივრცეში ძირფასო სერიოზული ხელის ჩამართვა. იმართან მეორე წრეზე არა და შენთან პირველ წრეზე შეიძლება. გილოცა. ძალიან დიდი მადლობა იგა. გაიხარი. როგორ მე ახლა კოუჩის ფსიქოლოგიური სარდალობებია მაგრამ უბრალოდ სხვა დემონტი გისმენი ინტერნეტ სივრცეში და პირველი ჩამ პოზიტივისთვის, რასაც შეახებ და აი სიამოვნებისთვის, რომ ამ ადამიანს უსმენთ, რომ სიამოვნებს და ბევრი რაღაცა გავითვალისწინე, ვითვალისწინე ის მე. კოუჩინგის სკოლაში შემოგვერთი ხო ხედავ როგორი ყახობრია. ძალიან კარგი, რაც ამ სერტიფიკატი მე დავწყობ მუშაობა და წარმატებულად მუშაობ, მინდა კიდე. ძალიან კარგი. და ხო ჯგუფში და დიდი მადლობა მინდა უთხრა ქეთის. ძალიან დიდი მადლობა, ამიტომ რომ არა ქეთი ნამდვილად რომ არა ქეთი მეც ვერ ვიქნებოდი ესე როგორც ვარ და ძალიან დიდი მადლობა სალომე ქეთი ესეც შენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეორე გაიხარე მეორე მეათე და მეათასე